ხვალოც და 6 მაისია და საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან ერთად ასევე არის ჩემპიონთა ლიგის ფინალი, მაგრამ ამ ჩემპიონთა ლიგის ფინალზე დღეს ჩვენ არ ვისაუბრებთ, ჩვენ ვისაუბრებთ ბათუმის საზღვაო აკადემიის ქვიშის ფეხბურთის ახალგაზრდულ გუნდზე, რომელიც ქვიშის ფეხბურთის ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის მონაწილეა. ერთადერთი სტუდენტური გუნდია ჩემპიონატზე, რომელიც პორტუგალიაში, ქალაქ ნაზარეთში მიმდინარეობს ეს ჩემპიონატი და ასევე მაყურებელს შევახსენოთ, რომ ეს გუნდი საქართველოს ვიცე ჩემპიონია ქვიშის ფეხბურთში. დიახ, კიდე საინტერესო, როგორი ამ ეტაპისთვის მიღწეული შედეგი და რა ხარისხის წარმატებაზე ამყარებენ იმედს ფეხბურთელები. ამის შესახებ ჩვენ აჩი ართმელაძე და შოთა კაკაშვილი გვესაუბრება. შოთა გუნდის კაპიტანი, აჩი კი ბათუმის საზღვაო აკადემიის სტუდენტური სერვისების განვითარების სამსახურის უფროსი. მოგესალმებით, ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ხვალ დიდი დღეა ზოგადად ფეხბურთის ისტორიაში. ჩემპიონთა ლიგის ფინალია თან და უვიწყარი ფინალი იქნება, მაგრამ გადავდოთ ეს ჩემპიონთა ლიგა და ვისაუბროთ ჩვენი გუნდის შესახებ, საზღვაო აკადემიის გუნდის შესახებ, სად მონაწილეობთ, რა ტურნირია, საიდან მოხვდით მაგ და ასე შემდეგ, რომ მოუყვეთ მაყურებელს. იცის ალბათ ბევრმა, მაგრამ უფრო ფართო აუდიტორიასაც რომ მივაწოდოთ ინფორმაცია. მონაწილე ქვეყნებიც გვაინტერესებს ძალიან. კი, რა თქმა უნდა, პირველში მოგესალმებით, მე ვესალმები მაყურებლებს. მავწე პირველში დიდად მოხარულები ვართ, რომ ერთადერთი სტუდენტური გუნდი ვართ ამ აღნიშნულ ჩემპიონატზე და ამაში ძალიან კარგად და ისე გვედგას საზღვაო აკადემია, მეცენტრი და საზღვაო ტრანსპორტი ამ ყველაფერში. პირველში საქართველოში ჩატარდა შარშან აგვისტოში საქართველოს ჩემპიონატი და როდესაც მივიღეთ მონაწილეობა, ისე ბიჭებმა ის მონდომება ყველაფერი გამოაჩინეს, მიაღწიეს იმას, რომ საქართველოს ვიცე ჩემპიონები გავხდით და აქედან გამომდინარე მონაწილეობას ვღებულობთ უკვე ავტომატურად ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე. პირველი ადგილზე გავიდა ბათუმის დინამო და პირველი ჯგუფურ ეტაპზე მოხდა, ჩვენ კი გადათამაშებით ამავდროულად ორ ტურნირზე ვღებულობთ მონაწილეობას, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა რა ტურნირში ვღებულობთ მონაწილეობას, არის ნაზარეს თასი, კონკრეტულად პორტუგალიაში ამ ხალხში სადაც მოყვებით, აქედან გამარჯვებული გუნდი თავისთავად ნაზარეს ჩემპიონი ხდება და ავტომატურად უკვე გადადიან 8 ჯგუფში, 7 გუნდთან ერთად ჯგუფურ ეტაპზე და აგრძელებს ჩემპიონთა ლიგის ტიტულისათვის ბრძოლას. ანუ რომა უცნათ მაყურებელს ჩეულებრივი, ანუ არაფ ქვიშის ფეხბურთის ჩეულებრივი ფეხბურთის მაგალითზე, აი ჯგუფური ეტაპის შეხვედრებია, უბრალოდ საკვალიფიკაციო შეხვედრები, რომელიც ძირითად ბადეში მოგახვედრებთ გამარჯვების შემთხვევაში და იქნება ჩემპიონთა ლიგის მონაწილე გუნდი ბათუმის საზღვაო აკადემია, რომელსაც ვისურვებ ნამდვილად წელი სულიდაგულით მინდა რომ ესე იყოს. გიგა, საინტერესო, აჩი, ჩვენ გვაინტერესებს ასევე ის თქვენ რამდენად აფასებთ საკუთარი გუნდის შანსებს, რომ გავიდეს შემდეგ ეტაპზე. და საინტერესოა გარდა თქვენისა, რომელი ქვეყნიდან არიან წარმომადგენლები? გუნდის კაპიტანმა რომ გვიპასუხა საბათო. დიახ, გუნდის კაპიტანმა ასე დიახ, როგორი განწყობა უშუალოდ ბიჭებში და მთელი ქვეყნებში? რაც ეხება ჩვენ გუნდს, მოგესალმებით, რაც ეხება ჩვენ გუნდს, ჩვენ გუნდში არის საბერძნეთის, პორტუგალიის და იტალიის გუნდები. დიახ. ჩვენ გუნდის ფავორიტად იტალიის გუნდი არის, თუმცა შემდეგი თამაში გვაქვს ჩვენ ჩვენ საბერძნეთის გუნდთან, ნაპოლთან, გამარჯვების შემთხვევაში გადამწყვეტ თამაში გვექნება, აი მაგ გუნდთან, სწორედ იტალიის გუნდთან. შოთა, რამდენად ძნელია სტუდენტური გუნდის მონაწილეობა? პროფესიონალები დაკომპლექტებული, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი ფეხბურთელი მიიღებს მონაწილეობას, ზოგი ვეტერანი, მაგრამ უკვე ქვიშის ფეხბურთის პროფესიონალი ფეხბურთელი, რამდენად მარტივია სტუდენტური გუნდისთვის მსგავსი ტიპის ტურნირზე მონაწილეობის მიღება? ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ტურნირი, სადაც ყველა გიყურებს ისე თითქოს ახალგაზრდები ვართ და არ შეგვიძლია არაფერი, თუმცა ვცდილობთ რომ მაქსიმალური შედეგი დავუდოთ და ყველა მეტოქეს ფათანადოდ უპირისპირდებით. ძალიან კარგი. და ასევე მინდა ვკითხო არჩილს, არჩილ, რამდენად დიდია საზღვაო აკადემიის ღვაწლი ქვიშის ფეხბურთის განვითარებაში, ზოგადად აკადემიის გუნდი, როგორც უკვე ვთქვით, ვიცე ჩემპიონია საქართველოს. აი რამდენად დიდია მხარდაჭერა ზოგადად აკადემიის ხელმძღვანელობისგან მსგავსი სპორტული ღონისძიებების მიმართ და ქვიშის ფეხბურთის განვითარებაში, ალბათ ესეც საინტერესო იქნება. დიახ, ხაჩი, ესაც დავამატებ, საინტერესო გარდა ამ ტურნირისა, კიდევ თუ გეგმავთ წლის განმავლობაში სხვა ტურნირებში მონაწილეობას?
ანუ მოგახსენებათ საზღვაო აკადემიის ან სტუდენტური სამსახურიდან ადმინისტრაცია ხელს უწყობთ სტუდენტური აქტივობების განვითარებას, კონკრეტულად კალათბურთის და ფეხბურთის ძალიან დიდი მიღწევები აქვს საზღვაო აკადემიას და საზღვაო აკადემია ყოველთვიურად უკვე განვითარებაზე ფიქრობს ამ სტუდენტური გუნდების საქართველოს საუნივერსიტეტო სპორტის ფედერაციის თასზე და საუნივერსიტეტო ჩემპიონატებში უღებელოდ მონაწილეობას. რაც შეეხება ქვიშის ფეხბურთს, პირველად ანუ მესამედ მივიღეთ მონაწილეობა, უბრალოდ შარშან მივიღეთ საქართველოს ჩემპიონატზე პირველად მონაწილეობა უკვე გაძლიერებული შემადგენლობით და ვფიქრობ, რომ წელსაც ანალოგიურად ზაფხულში ჩატარდება და უფრო დიდი იმედებს ვამყარებთ, იმიტომ რომ უფრო ბიჭები განვითარდნენ, უფრო რაღაც გაიგენ ქვიშის ფეხბურთთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს თამაშებს ვიყურებდით და ერთადერთი სტუდენტური გუნდი ჩვენ ვართ, ყველაზე ახალგაზრდული და ყველა გამოცდილი და პროფესიონალი ფეხბურთელები არიან და რაღაცებს უკვე მათიდანაც ვსწავლობთ ნელ-ნელა, მაგრამ ჩვენ ბიჭებს წინა აქვთ ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდ შედეგებს მიაღწევენ საქართველოს მასშტაბით, ესენი კი. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ჩიშოთა, ჩვენ რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებთ და კარგი იქნება თუ გამარჯვებით დაბრუნდებით რა თქმა უნდა. ჩვენი სტუმრები იყვნენ აჩი ართმელაძე, საზღვაო აკადემიის წარმომადგენელი და ასევე და შოშთა კაკაშვილი, გუნდის კაპიტანი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის და წარმატებებს უსურვთ რა თქმა უნდა.